Guga Laçabidze, aplodismentevi. Ama gdje vam Guga? Katija, hvar mi hrame kitho Gugas. Anketinden gaundinar ya Rusi, 22 წლის არის. Საქმიანობა ჰობი არაფერი, თუ პასტა რა მოველია, მელანი გაქავდა. Არაფერი, არც საქმიანობა, არც ჰობი. აწყობილი გვაქვს ქვეყანაში. ხო, ძალიან სიტყვა ძუნწი, არაფერი არ დაწერა ისეც. ეხლა რა არაფერი არ თქვას და ისე გვაცინოს, ხო მაგარი იქნება. Გუგა რას გვიპირებ, რას გვიპირებ? რა პროფესია? ნახატები მაქვს. რა გაქვთ? ნახატები. ნახატები? აა, ანუ ხატვარი ძანდები, ხო პროფესორი? აი, კარგია. Просто მე და ჩემი მეგობრის მიერ შექმნილისა რა. ხა, ხუმრობების ნახა, ნახატები ხუმრობები. დიახ. ნახატები ხუმრობები, საინტერესოა, ძალიან საინტერესოა. ანუ ჟანრი მხოლოდ ერთია. დიახ. სანამ არ აბუწურავთ ბოლომდე უბრალოდ. ფული რამდენი გჭირდება ეს მითხარ? აა, რასაც მოიგებ. არა, რამდენი გჭირდება კაცო თორე, რას მოიგებ ეგ ვინ იცის? ეგეც ვინ იცის რამდენი გჭირდება? არც ეგ არ იცი ხო? რაც მეტი უკეთესია. რაც მეტი უკეთესია. А, батон ხუდან ჭირდება სკამით, შეიძლება. სკამი? მე შევიდა გავაჩინო სკამი რა სტუდიაში. გავაჩინო? დიახ. ოი საოცრები. აი სკამი. ოი საოცრები. პრესტი დიჟიტატორი ვახტანგ ბიჭიკაშვილი. გაგვაგიშებს ბიჭიკაშვილის პიჭი. რა ვქნა, დაიწყოთ? დაიწყოთ კი. დაიწყოთ გუგა. აპლოდისმენტები. ახალი ხუმრობები. გამოიხსნა სერიულობა და უსურვოს წარმატება. 3 2 1. ბექა მახათაძე. Ну, что-то хани гавачерот нахате. Грелка апшилава. Грелка апшилава. Алеко Элисашвили. Хили угулава. Хили угулава. Угу. А что-то пурцели дахаре камерискен. Гига Бокверия. Касагевия. Григол Дашнадзе. Катро циклети. Шалва Гантелашвили. Эхла уцевс асацило. Джеймс Джонди Багатурия. Чкарива. Мела Цуртумия. Кого Баратели. Эрга Витрина, Радган Суфьяна Ицуга. Вин Баратели. Хатена? Вин Иоболо. Кого? Кого барат? Кого барат? Давай сильно года, алга. Дасрулда, дасрулда, сам цухара дисе дасрулда, ром. Вер муахер, хет, имер цучи танхис могева. Тукали нахатеби, ти цита то вер муахер, хаме гет, кэс нахатеби, ара эртхел арис гамокене, гуле ам шоу ши. Ну, сгавси типи шоу обрет, арсебов да, ара эртхел арис гамокене, гуле тан эрти дайи. Сахелебис, дагуаребис, синтезис, формулебис, ки, хоу, кое гамокене, гуле. Ну, раз уйдет, сам цухаров. Там хавер мой, как Google, магра мусорот. Цармате вода, джамстела вода, диди мадло. Чем первого ходит, а и там все цармате вода, диди мусорот. Рада, я был аудиторик.